Žmogės seneba tolė, tas kartu, tas biudžet čia sakulė, robot su to, tas biudžet vis dėlto finansė vasėvė, donorų organizacija vis patačera, apsektorši, nebrigia, čia labai šiltė, tai ką jūs žėlot, donorų bei nakmarė visų to ūkė, tvarkvaši, harmonizė būdė į vos, sakatrovos, karobis, gėklebida, donorų programė bei, ასევე უამრავი კარგი ინიციატივა და კარგი პროექტი შეგვიძლია დაგვე კონტექსტად და მე იმედი მაქვს რომ ეს შეხვედრა ხელშეუწყოს სწორედ ჯანდაცვის სექტორში დონორული დაფინანსების დასაცდას ჩვენ შორის უფრო ჩვენს ჩვენ მოვაქციოთ ყურადღებას რომ ყველა ის გადახდილი და დაფინანსებული ბიუჯეტიდან პროგრამა პირველ რიგში მივიდეს ოჯახამდე და მოქალაქემდე და პირველ რიგში მათი ინტერესები დავიცვათ. ეს არის აუცილებელი პირობა იმ მართვის ახალი მოდელებში, რომლის განხორციელებასაც ვაპირებთ სწორედ მომავალი წლის საბიუჯეტო ასაქმეების პარტიებში.